გამარჯობა მეგობრებო, ავირჩიოთ კაცების სტილი 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. რა თქმა უნდა, გამომიწერე რომ არ დამკარგო, ძალიან საინტერესო რანკინგი გველოდება. დავიწყოთ და დავალაგოთ როგორც მე ვთვლი საჭიროდ. კი, კარგია, მე მომწონს პირადად ძალიან, რატომაც არა. ეს არის რაღაც ესეთი ქუჩური, ძალიან ახალგაზრდული, ძალიან თანამედროვე სტილი, რატომაც არა, მეხუთეზე ნორმალურია, კარგია. ზაფხულია ცხელა ცხელა ბუღი აზდის ქალაქს. შორტი და რაღაცა პერანგი ისეთი, სადაც კომფორტულად გრძნობთ თავს, რომ არ დაგვრცხეს. კარგია, რატომაც არა მეოთხეზე. ღია ფერის შარვალი და მუქიზე და მომწონს ეგეთი სტილიც, სიმართლე რომ გითხრათ, მესამეზე, რატომაც არა, კარგია, კი ბატონო. ეს იქნება სადღაც მერვეზე, ეს საერთოდ no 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 and no and no მეათეზე. რა თქმა უნდა, 1000 ლაიქის მერე მეგობრებო, მეორე ნაწილი იქნება, ასე რომ აუცილებლად უნდა დამილაიქო, რომ მეორე ნაწილი ერთად ვნახოთ, რა მოხდება იქ და როგორ მოხდება. კარგია, მომწონს, მოდი იყოს მეექვსეზე, პირველზე რა იქნება, ნეტა მე თვითონაც ძალიან მაინტერესებს. ესეთი ჩაჩაჩული შარვლები, ცოტა ესეთი, მეშვიდეზე, არ ვიცი რატომ, პირველი და მეცხრე ეხლა გველოდება. ეხლა ეს რომ დავაყენო მეცხრეზე, ცუდი არ არის, მაგრამ არ ვიცი უბრალოდ პირველზე რა გველოდება. მოდი იყოს ეს მეცხრეზე და პირველზე იქნება სუპერ, ძალიან მიყვარს ესეთი ტრენჩები, ასე ვთქვათ, პალტოები ზემოდან კაცებზე მიყვარს, ძალიან მომწონს, ლამაზად გამოიყურება, ჩემი აზრით, რაღაცა ესეთი კლასიკური ვარიანტია. ბევრი ლაიქები, ძალიან მომეწონა პირველი ადგილი, ძალიან გამიმართლა, აბა შენიცი, ველოდები აქტიურობას დროებით.